მე ვარ თამარ სახელაშვილი, ევროპული ენების ინსტიტუტის კურსდამთავრებული. გავიარე პრაქტიკა გერმანიაში, მაქსიმალურად კომუნიკაბელურად და ოჯახური გარემო დაგვახვედრეს. ძალიან მოწესრიგებული და მეგობრული ადამიანები იყვნენ. მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ ესწავლებიათ კარგ გარემოში ჩვენთვის. თეორიული ნაწილი გავიარეთ საქართველოში. მადლობა ამისთვის ევროპული ენების ინსტიტუტს, მან მოგვცა ამის საშუალება. გვასწავლიდნენ საუკეთესო ლექტორები, ასევე იყო აქცენტი გაკეთებული იმაზე, რომ მაქსიმალურად кейსებით ყოფილიყო გამდიდრებული ეს სასწავლო გეგმა, რაც ძალიან კარგად გვეხმარებოდა იმაში, რომ გაგვეგო ახალი ინფორმაცია, შეგვეთვისებინა და დაგვემახსოვრებინა კარგად. ერთს დავამატებ, ჩვენთვის ყველაზე საყვარელი ადამიანი და ლექტორი იყო ბელა პერიშვილი. იზაბელა პერიშვილი, მართლაც პირველი ლექტორი ის ჩვენი გახლდათ და ისე შეგვაყვარა თვითონ ამ ადამიანმა ეს საქმიანობა, სასტუმრო საქმე, რომ შემდეგ ლექტორებთანაც გაგვიადვილდა ურთიერთობა და ძირფესვიანად შეგვასწავლა ის ყველაფერი, რაც ხდება სასტუმროში, შიდა სამზარეულოში და გარემოში საერთოდ. ძალიან კმაყოფილები ვართ ყველა ლექტორის, მაგრამ ბელა პერიშვილი იყო პირველი და რაღაც ძალიან კარგი ადამიანი გამორჩეული. მადლობა მას ამისთვის.